მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ დღეს ჩვენ დავბრუნდით ისევ და ისევ Brawl Stars-ი, როგორც იცით ახალი სეზონი გამოვიდა, უკვე განვაახლე და ახლა გავსვათ მოდი პირველი Small Trophy Box-ი. თუმცა სანამ გავხსნით, შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეო, რომ უფრო ბევრი და მაგარი ვიდეოები გამოვიდეს და დავიწყეთ. სამი კლიკი. მიდი რა, უცბად. ნუ, ისეთ გასაოცარი არაფერი, მაგრამ კარგი. მოკლედ ახლა რა დაემატა ამ ახალ სეზონზე? მოკლედ Brawl თარქი არ მიყურებია, დიდად არაფერი არ ვიცი. და ახლა ნელ-ნელა გავარკვევთ. მოკლედ ჯემები ეს ესენი უფასო არ არის რამე? რაღაცა უფასოდ გამახსნევინეთ, ახლა არ გამაგიჟოთ. აქ სკინები. ეს მაგათ არ ვიყიდი, იმიტომ რომ რაღაც გასაოცარი სკინები უცბად ვაგროვებ ხოლმე. ფრანკს არ ვიყიდი, იმიტომ რომ ისედაც დავაგდებთ. რა გასაოცარი სკინი თუ არის ვიყიდი და არა. მოკლედ, როგორც წინა იმაზე ვთქვი, აქაც ამ სეზონზე შევაგროვებ მთლიან პასს, როგორც წინა სეზონზე გავაკეთე და ეგ ვიდეოსაც არ გინახიათ, ეხლავე ნახეთ. და აქ რა ხდება? როგორც გავიგე საბუისთან აქვთ კოლაბორაცია. ხო და ახლა აქ რა უნდა ვქნათ? ანუ როგორც სკინები არის თამაშებზე რაღაცა. ეს რა არის? ესენი შეცვალეს? თაიერები და ჯერ ხო რანკები წაგვართვეს, მერე თაიერები, ეხლა კი თაიერები წაგვართვეს. ხო არ გადაავთ. მე ჩემს რომ შელი შეცვლილი არის. თითქოს შელის ფოტო არის შეცვლილი დააკვირდით. ეგრე არ იყო შელი როგორც მახსოვს. კიდე აბა რავი. კაი, ეხლა ვითამაშებ ერთხელს. დაბალ ეხლა ქვესტები რაც მითიკის სტარდროპები? მოკლედ 10 ხელის მოგებაზე გვაძლევს მითიკ სტარდროპს. კარლიზე და 8-ბიტზე, ამიტომაც ვითამაშოთ. და იმასობა შეიძლება კიდე რაღაც ყუთებიც გავხსნათ და რაღაცა რა. კაი. თაიერები წაგვართვეს. ეგ ნამდვილად არ ვიცოდი. მხოლოდ და მხოლოდ ვიცოდი რომ საბოიზე ისა ეს კოლაბორაცია აქვთ. საბოის როგორც ვიცი რო გარბი ხარ რაღაცა ადრე ვთამაშობდი კიდეც მე. რეკორდი რამდენი გაქვთ დაწერეთ მე მაქვს 3 მილიონი. არ ვიცი როგორ მაშინ მეც გაგიჟებული ვიყავი 3 მილიონი გავირბინე და ვისაც რამდენი გაქვთ რეკორდი დაწერეთ. ანუ ვაფშე თუ გითამაშიათ. დიდი ალბათობით ნათამაშები ექნებათ, იმიტომ რომ ლეგენდა თამაში არის და ძალიან დიდი ხანია რაც გამოსული არის და რავი. აგერ მაქსი გვყავს. დავიდა სუპერით, სუპერით. ეგ არის იზიზე დისლაიქი. ზოგი დისლაიქებს ისე წერს ხოლმე რა, რო დადიან და უბრალოდ ეხლა დავწვევ და დისლაიქი რა. აი მაგ ადამიანებს ვერ გამიგია ვერაფრით როგორ აკეთებენ, ანუ რატო აკეთებენ მასე? მაგრამ მე როცა ვინმეს ადვილად ავკლავ, დისლაიქს მაშინ ვწერ ხოლმე. ელ პრიმო ეხლა დამახტება ალბათ. რა დებილობა ქნა. მაგრამ ამას სამი power pick მე 12, კაი გასაგებია. და დისლაიქი. კაი, ის სად არის აბა მითიკის? აი, მითიკაი. 10 მატჩი უნდა ვითამაშოთ. და მასე მოგვცემს. აი აქ რაღაცა მომცა. ესეც ხო არ შეგვეგროვებინა. რამდენი ხანია აქ? 26 დღე. მოდი ახლა არაფერს არ გავხსნი. და ისევ სეზონი სანამ დამთავრდება ძალიან ბევრი რაღაც მექნება შეგროვებული, როგორც აი აქ მქონდა ძალიან ბევრი რაღაც შეგროვებული და მასე გავაკეთებ რა, ყველაფერში შევაგროვებ. და ფულს ვინ დააკვირდით, აბა თითქმის 20,000. ეს მოხდა წინა იმის დროს რა, სტარ ოპენინგის დროს და მინდა რომ ასე მივყვე და ყველა ბრაულერი გავმაქსო. ამიტომაც დავიწყოთ ყველას გამაქსვა, რაც ფული მეყოფა რა. თუმცა აი ესენი მაქვს ძალიან ცოტა რა, აი ესენი PowerPoint-ები. და დიდი ალბათობით არ მეყოფა? რავი. ეგრე. ამ გაჯეტები ამ ყველაფერს მერე ვუყიდი. როგორც ხედავთ, გავმაქსეთ უკვე შელი. შემდეგი არის ნიტა, რომელიც 9 ფავორიტს დავქაჩეთ. და ხო, როგორც ვთქვი, ფავერ ფიქები აღარა მაქვს. რაღაც ახალი მაქვს. კარგით. აქ აი კიდევ ოთხი რაღაცა დამემატა, აი ესენი და ესენი. კაი, მოკლედ, ეხლა ამ იმაზე, როგორც ხედავთ, აი ეს რაღაც არა შემთხვევით დავიწყე. შემთხვევით ითი დამეჯირა. ჯანდაბა. როგორ მომიხვდათ ითი? მაგრამ კაი. მაგრამ ერთხელს ვითამაშებ. თან ვიდეო ძალიან ეს 6 წუთი, კი 10 წუთიანი შეიძლება ვერ გამოვიდეს, თუ ძალიან გავწელავთ, მასე გამო 10 წუთი რატომაც, მარემ ვითამაშებთ. და კიდე გამოიწერეთ არხი, რომ მალე ავიდეთ 100 გამომწერზე. ეხლა ამ ვიდეოს რო ვწერ, კიდე ერთი ვიდეო მაქვს უკვე დამზადებული, რომელიც დაიდება მალე და კიდე ძალიან ბევრ მაგარ ვიდეოებს ვამზადებ. ხო და როცა ამ ვიდეოს ვწერ, ჯერ 100 გამომწერზე არ ვართ. ამიტომაც გამოიწერეთ არხი. და ეს ფრენკი ეხლა ერთ წამით გვიან რომ მომეკლა შეიძლება მაგას მოვეკლა, იმიტომ რომ გამაშეშებდა ვაფშე. და კოლტიც იზიზე დისლაიქი. უმარტივესად. და აბა რა, დისლაიქი კიდე. დისლაიქებში ვაბანავე ყველა. ხო და ახლა რაც უნდა გამეკეთებინა. აი ეს ახალი რაღაცები არის. აი +2 ეს ლიანდაგი თუ რაღაცა არის და გვაძლევს ამეებს, ხო? ეს რაღაცა ბოქსებივით რაღაცა არის. მერე კიდე რაღაცა ბოქსები, თარდროფები, ჯემები, კოინები, კრედიტებიც არის. და ხო რა. საადამდე მიდის ეს? ეს უსასრულო არის? ანუ უბრალოდ რა მე სულ კოინებია, ეს რა არის? ანუ თუ ძალიან წინ წავალთ, მხოლოდ კოინებია. როგორც ხედავთ უკვე ავედი 6500-ზე რა და კაი. გადავიდეთ უკან ისევ. მოკლედ ხედავთ რაც ხდება რა, ანუ თუ უკვე ძალიან წინ წავალთ, მხოლოდ და მხოლოდ კოინები იქნება. ეხლა კიდე ხა რაზე მინდოდა ლაპარაკი რა, მოკლედ სანამ დავიწყებ, რომ კარგი ქვესტი ვასრულებ, თან ვიტყვი ამ ყველაფერს რა. სანამ ამ ყველაფერს ვიტყვი, უნდა გამოიწეროთ არხი, რომ მალე ავიდეთ 100 გამომწერზე. ხო და მოკლედ, მალე მინდა რომ ახალი, ანუ მე მხოლოდ და მხოლოდ როგორც იცით ვდებ თამაშებზე, თუმცა მინდა რომ ვიდეოები დავდო ფეხბურთზე, ფრენბურთზეც თუ ის იქნება რა, ანუ ასე თუ ისე მომწონს ფრენბურთიც. ფეხბურთი ხო ძალიან მიყვარს და ფრენბურთიც ასე თუ ისე მომწონს. ხო და თუ რაღაც მოგეწონებათ, შეიძლება ფრენბურთზეც ხანდახან რაღაც ვიდეოები გადავიღო ხოლმე. კიდევ ფრენბურთის და ფეხბურთის გარდა მინდა რომ კიდე ერთი რაღაც ვიდეო გადავიღო, რომელიც ჯერჯერობით საიდუმლო არის. და შეიძლება ამის გამო სახეც გამოვაჩინო, რომ ისე შეიძლება ვერ მოხერხდეს ეგ რა. და მინდა რომ ეგეც დავიწყო და თქვენ თუ აქტივი იქნებოდ და მალე ავალთ 100 გამომწერზე, ის რუბრიკა რომელიც საიდუმლო არის და არ გეუბნებით, ძალიან მალე გამოვა. და შელიმ კი აღარ დამანოკაუტა. კი შორიდან მესროლა. ხო და ანუ ფეხბურთი და ფრენბურთი შესაძლოა მალე გამოვიდეს. მაგრამ აი ის რუბრიკა, რომელსაც ჯერჯერობით არ გეუბნებით, ანუ საქართველოში დიდად გავრცელებული არ არის, ნუ თითქმის არ არის საქართველოში, ანუ მხოლოდ და მხოლოდ რამოდენიმე ასეთი მინახია რუბრიკა, ვინც ასე რაღაცა აკეთებს. თუმცა არც ისე ცნობილები არიან, უფრო უცხოელები აკეთებენ ხოლმე ამას. და ანუ რავი, შეიძლება ზოგიერთს მოეწონოს რა. ვაიმე, რამდენი კვესტი შევასრულე. ხო და 100 გამომწერ როგორც კი ავალთ, ეგ რუბრიკა დაიწყება. ახლა კი მე უნდა დაგმშვიდობოთ, რომ დავიწყო შემდეგი სტარ ოპენინგის გაკეთება ამისი და ამისი. და თან თქვენც არხი გამოიწერეთ, რომ მალე ავიდეთ 100 გამომწერზე. ახლა დაგემშვიდობებით და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში და თუ იაქტურებთ, შეიძლება შემდეგ ვიდეოში ახალი რუბრიკებით. ახლა დაგემშვიდობებით და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში..